არ გათავდა, არასდროს არ გათავდა ჩემი ჭკუის სწავლება და აღზრდა. 47 წლის ვარ ახლა მე. ხვდები ახლა ივლისში 47 წლის და აწი ვეღარ გევიზდები. ერთი მითხარით, ერთი ვიდეო სადმე, ან ერთი მაგალითი, როცა მე ვინმეს ვაკადრე და ვუთხარი, ასე არ ქნა, ისე არ ქნა, ისე ჯობია, ასე ჯობია. ერთი მაგალითი მითხარით სადმე, რომ მივეცი ჩემს თავს უფლება და ვინმეს ჭკუა ვასწავლო. ერთი. ძვირია, ბაღში შემოსვლა უფასო უნდა იყოს, მიხაკი ხუთლარად ძვირია, უნდა დაარიგოთ, ხალიჩები დაარიგეთ საჩუქრად, ასე ჯობია, ჩაგეთვლება მადლში, მოძღვარიც მყავს, დედაც მყავს, მამაც მყავს, ბიძაც მყავს, დეიდაც მყავს, ბიცოლაც მყავს, ამღზრდელიც მყავს, ნათესავიც მყავს, მეგობარიც მყავს, ჭკუის მასწავლებელი და დამრიგებელიც საკმარისზე მეტი მყავს. თქვენ თუ შეიძლებოდეს დაოკტით. მე გადავწყვეტ ჩემი ნაშრომი რა ფასად დავაფასო, თქვენ გადაწყვიტეთ იმ ფასად გაწყობთ თუ არა შეიძინოთ. თქვენ ვინ გეკითხებათ მე მასწავლოთ ჭკუა 47 წლის კაცს რომ ეს სწორია, ეს არასწორია, ყაშნი ყვითელი რატომ გიკეთია, ბეჭედი რატომ გიკეთია, რასაც მინდა იმას მივიბნევ, სადაც მინდა იქ მივიბნევ, როგორც მინდა ისე მივიბნევ. დიახ. არ ხართ შეიძლება ჩემგან მიჩვეული გაბრაზებულ ვიდეოებს, სულ სიყვარულს ვაფქვე, მაგრამ ეტყობა ზოგჯერ უნდა გაბრაზდე. კი, კი არ გამომდის, ვინდომებ, მაგრამ ზოგჯერ ვრაზდები, მეც ადამიანი ვარ. ქალი, დედა, 65 წლის ქარი, ლუიზა, ლუიზა. თან სახელი და გვარი არა აქვს. ლუიზა, ლუიზა, ვინმე Facebook-ში. ჟუჟუნა, ჟუჟუნა, გოჩა, გოჩა, ვაჟა, ვაჟა, დოდო, დოდო. რა დოდო, დოდო, ქალო? შენ ვინ გეკითხება, შვილი არ ყავს, ძირი არ ყავს, მიხედე შენს ოჯახს. ჩემთან რა გინდა? მე რაც ხარ ახლა გამოსული ვარ და როგორმე მივხვდები ჩემი ცხოვრება როგორ წარვმართო და როგორ ვიცხოვრო. არ ვცხოვრობ მე ცუდად. რაფერც შემიძლია და რაფერც მინდა ისე ვცხოვრობ. რაფერც გამომდის. შენ მოიყვანე, შენ დათესე, რატომ არ ქალი მეჩხუბება, გუშინ ხელჩართულ ბრძოლაში შემოვიდა. რატომ არ თესავ პამიდორს ხომ ხედავ რამხელა მოთხოვნაო? ქალო, არ დამიმადლებია არასდროს რჩევა მეთქვა, მე როგორ ვაკეთებ ის მეთქვა, არასდროს არ დამიმალავს, გაჩვენებ ვიდეოს ვწერ, გიყვები, მოხვალ შემეკითხები, თავით დავდგები, არ შევიზარებ. დათესე, გამოიყვანე და შენ გაყიდე იაფად. და შენ გაყიდე ბევრი. მე მეტი არ გამომდის. რაც ვარ ეს ვარ. ახლა აქ რო ადამიანი მოვა, ამ პატარა ბაღში და აქ რომ იპოვის ადამიანი პრეტენზიას. ნაგვის урნა არ იყო დაცლილიო, გუშინ ვიღაცა მეცა ბაღში. ეს ბატონო ზურაბ არ გეკადრებათო, ნაგვის урნა არა დალოცვილო გეიხედე გვერდზე. დუხს ყველაფერი გადმოდუხს, ყვავილი აივნიდან ფანჯრიდან, კედლიდან, სავსეა, გასავლელი არაა. და ყვავილი დაინახე, დაუცლე ნაგვის ურნას მექორწილებმა რომ ბოთლები ჩაყარეს, იმას რატო უყურებ? თუ უვარგისი არ ხარ. მაგრამ უვარგისი ხარ. <laughs> უსმენ ჩემს ლაპარაკს და არ მჯერა რომ მე ვარ. კარგად იყავით. ამასობაში გავაფორმებ ახლა ამ ჩემს ქორწილს, მოვრჩები, გავფურჩქნი და დავხვდები ჩემს სტუმრებს. <laughs> ხანდახან უნდა ვიჩხუბო, მარიამ, სხვა გზა არაა. ეტყობა ასე ჯობია. ხანდახან ჩხუბი მე მგონი რომ კაია. სულ ფერება მე მგონი აწყენს ყველას. ეჩხუბეთ თქვენი ოჯახის წევრებს. იქ მოიქავეთ ნერვები. ენა. <laughs> ნონა ნონა, გოჩა გოჩა, ვაჟა ვაჟა. მე დამეთխუეთ. რაც ხარ ახლა თქვენი გასაზრდელი აფერი არ მჭირს. რაც ხარ გაზრდილი ვარ ახლა, აწი ვეფერი ვეღარ გამოვა ჩემგან უკეთესი. თქვენი დარიგებები არ მჭირდება. თუ დამჭირდება, შეგეკითხებით, მოგწერთ. არ ინერვიულოთ თქვენ. მე რაფერც შევძლებ, ისე გავაგრძელებ. ეგება არ გამომდის სხვაზე უკეთესად, მაგრამ რაფერც გამომდის, ისე გამომდის. მეტი არ გამომდის ბოდიშს ვიხდი..